აღნიშნული კანონმდებლობა არსებობს ზოგიერთ დემოკრატიულ ქვეყანაში, რომელიც გამჭვირვალეობს უზრუნველყო სხვადასხვა ადამიანების აქტივობებთან დაკავშირებით, თუმცა ავტორიტარული ლიდერების ხელში აღნიშნული კანონმდებლობა იქცევა რეპრესიულ მექანიზმად. და ეს არის ზუსტად რაც მოხდა რუსეთში, როდესაც იგი იყო მიღებული. არიყო სრული აღქმა სამოქალაქო საზოგადოების მხრიდან რუსეთში, ბოლომდე არ გვესმოდა, როგორ იქნებოდა აღნიშნული კანონი გამოყენებული, იქნებოდა აუარება ხალხის წინაამდე. ვერ ვათვისნობიერებდით ამას. და კანონმდებლობა არიყო ისეთი სახით წარმოდგენილი, როგორც ახლა არსებობს. წლების განმავლობაში შევიდა ეგ დამატებითი პუნქტები, ანუ რეპრესიები გახდა უფრო დახვეწილი შესწორებები, დამატებებით კანონისთვის, და ეს იქცა რეალურად ძალიან ძლიერ რეპრესიულ მექანიზმად, რომელსაც იყენებს რუსეთის ხელისუფლება დღეს. ქვეყნის ღალატის კანონმდებლობასთან ერთად, არასასურველ ორგანიზაციებთან, ექსტრემისტთან და ტერორიზმის შესახებ კანონებთან ერთად აღნიშნული მექანიზმები გამოიყენება ყველა იმ ხალხის წინააღმდეგ, ვინც რეჟიმს უპირისპირდება და ეწინააღმდეგება უკრაინაში ომს.